2012-13 ივნის ჩვენმა ორგანიზაციამ საერთაშორისო გამჭვირვალეობა საქართველომ ჩაატარა პრეზენტაცია მორიკულებასთან დაკავშირებით, რომელიც შეეხება საქართველოს რეგიონალურ მედიას, როგორც ადგილობრივი ვოჩდოგის ეწოლის ქვეშ. კვლევის შედეგად გამოიკვეთა რამოდენიმე ტენდენცია, რომელსაც განსაკუთრებით ყურადღება მიექცეს. პირველ რიგში ეს არის ანტაგონისტური დამოკიდებულება მედიასა და ადგილობრივ მოხელეებს შორის. სასურველია, რომ კომუნიკაციის საშუალება უფრო გაუმჯობესდეს ადგილობრივ მედიასა და მოხელეებს შორის. მედიას უნდა ჰქონდეს თანაბარი დაშვების შესაძლებლობა ადგილობრივ სხდომებზე. სასურველია, რომ ყველა ეს ზეწოლის ფაქტი იქნება თუ ფიზიკური შევრაწყობის ფაქტი გამოძებული იქნას ადგილობრივი მოხელეების მიერ. კვლევაში ჩვენ ასევე გვაქვს რეკომენდაცია, როგორც მოხელეებისათვის, ამ ხელისუფლებისათვის, ასევე მედიის საშუალებისათვის, მოხელეების მიმართ, ანუ ეს კომუნიკაციის გაუმჯობესება, თანაბარი მოპყრობა მედიის საშუალებებისათვის, დაფინანსება, ანუ მთელ რეგიონებში, სადაც განსაკუთრებით ადგილობრივი მედია არის ძლიერი, ხელისუფლების მიერ ხდება ან საკუთარ მედიის საშუალებების შექმნა, თქვათ, პრესის სახით, ან დაფინანსების გამოყოფა სელექტიური ხასიათის. მართალია, თანხის საერთო ოდენობა არ არის ძალიან დიდი, თუმცა გავივითვალისწინებთ რა ფინანსურ მდგომარეობას ქართული სარეკლამო ბაზრის განსაკუთრებით რეგიონებში, აღნიშნული თანხების გამოყოფა, თუ ეს არ იქნება გამჭვირვალე და მიუკერძოებელი, კონკურენციას არღვევს და ფინანსურ მდგრადობაში უშლის ხელს ადგილობრივ მედიის საშუალებას.